გამარჯობა მეგობრებო. დღეს ვართ ისევ და ისევ CS:GO სკინზე, სადაც დეპოზიტზე გვაქვს $1000. წინა ვიდეოში მოვიგეთ 4 და $1000 სკინები გავყიდე და 3 დავიტოვე. ხო, და დღეს გავაკეთებთ case openings. დაალაიქეთ ეს ვიდეო აუცილებლად, არ გამოიწერეთ. აღწერაში იქნება ჩემ, არა, მოიცადე, აღწერაში არაფერი იქნება. Zerono გამოიყენოთ აი აქედან პრომო კოდი ჩემი და როდესაც ამ პრომო კოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგეცხებათ 10%, 50 ცენტს გავჩქებთ მის პირველად იქნებით საიტზე და გვაქვს ასევე საიზი გათამაშება, სადაც თამაშდება 4 სკინი, აი ესეთი სკინები თამაშდება და კი იცით როგორ რა უნდა გააკეთოთ. ხო, გისვებ წარმატებებს, ასევე გეტყვით ორი სიტყვით პირდაცვაზე, სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, გადაცვალოთ სხვა სკინებში, ან გაყიდოთ და გააქეშოთ, ასევე შეიძინოთ სკინები, სადაც Trade-ზე არის 35%-იანი პრომო კოდი Zerono. კარგი. ეს კამერა ცოტა აი ესე უნდა გავაკეთო და აჯობებს. კი ბატონო. ხო, მოდი ახლა გავხსნათ кейსები. რატომღაც მინდა რომ დავიწყო გლუსიდან, აი აქედან. და ვნახოთ რა სიზავს. ერთი ცალი გლუსი. $90 მხოლოდ. კარგი, მაშინ მოდი გავაგრძელოთ ამით, რაღაც $125-იანი кейსების გახსნის მოღამზე ვარ და აი ეს ფამასი არ ვიცი. ეს ფამასი ჩვეულებრივად მძულს. იმენა მეზიზღებუა. აბა ეს გავხსნათ სამი ცალი. პრინსტრიმი რა არის? 53, 35. პროფიტი არის. პატარა, მაგრამ ნუ ხო არის, არა? არის. აბა სამი ცალი ეს გავხსნათ. რები დავუვადეთ აბა $46 მხოლოდ. კაი, აბა ეს ორი. ერთხელ გავგივარდეს აი ხალხში რაღაცები რა ძლევს. არ შეიძლება ხო? ეს ანარქია ეს кейსი, არა. კაი, მოდი ორი ცალი ესეც გავხსნათ. არ გადახვიდე იქით, თუ გადახვიდე. არა, აქეთ ჯობია მეგონი. რამდენია? 175, მშვენიერი. ბიჭო, ის кейსი სულ მოვიწევ, რომელი кейსია? ეს აშკარად არა. მოდი აბა ეს ორი ცალი გავხსნათ. ის кейსი ვაფშე ამოიღეს მე მგონი, ხალხო, მე რომელ кейსზეც ვბაზრობდი. კი, ამოიღეს. აშკარად ამოიღეს. ვაფშე ისე წავიყვანე ახლა მე თემა, რომ არ გამიხსნია ეს. და მოდი გავხსნათ ეს. იქნებ აგდებს, არ აგდებს, არ აგდებს. არა. 267-იანი მაინც დააგდე, შენ დავატირე. რამდენი დაგვრჩა? $25, $25-იანი кейსები არის და მოდი გავხსნათ ერთ ცალი და მე წავედით უკვე. აქეთაც დაგეგდო, აქეთაც დაგეგდო. იმენა კაი ვაყუთი იყო და რა დაგვიგდე. შემდეგ წავედით აპგრეიდში. კაი, ჩვენ გვქონდა 3. გვაქვს 3 და 8. ანუ $1000-ში მხოლოდ $800 დავაგდეთ. ცუდი არ არის. დამეთანხმებით, ნამდვილად არ არის ცუდი, მაგრამ უკეთესიც რო შეიძლება და ალბათ მაგაშიც დამეთანხმებით. 5x-ი არა ეს არა, აი ეს მინდა მარცხნივ. და დავაგდეთ. 5x-ში სხვათა შორის ძალიან ხშირად ვარდება. კი ვამბობ ყველა ვიდეოში, მაგრამ ცვეთში ძალიან ხშირად ვარდება. როცა უნდა გამოიცნო რომ მარჯვნივ თუ მარცხნივ პირველი დატრიალება. ეს რამდენია? $133, მოდი ესეც მივამატოთ 2x-ი და მარჯვნივ გავუშვათ. ეს მარცხნივ დააგდე. მარცხნივ დამედო კიდევ ვაგდებდი ამას. ხო, მოდი აბა შემდეგი ზახოდის სკინები გავუშვათ 2x-ში, ისევ მარჯვნივ. აი ეს დავარდა. ეს უკვე დავარდა, კარგია. რაღაც ბევრი რაღაცები ჩავდე, ხო, აშკარად, თუ მეჩვენება. კაი, ეს და ეს. 1.5x-ში მარცხნივ და გვეყოფა. შენი დედა მატინე, იმენა მარჯვნივ დააგროს ახლა. ანუ 400 დოლარი შევუშვით. რამდენი გვაქვს? 900 დოლარი გვაქვს. კაი, 900 დოლარად უნდა ვიყოჩაღოთ. ამაში შეგვიძლია ყოჩაღობა ჩვენ. კაი, სად დავაგდე? მარცხნივ უნდა დააგდოს წესით. ყველაფერი აქ დაყარა. ამას ვაგდებთ და ჯიჯია რა. თუ არა და არ არის ჯიჯი და ეგა. კარჩე, ეს დავაგდეთ, იდეალური იქნება დღევანდელი დღისთვის. მაგრამ თუ ვერ დავაგდეთ, მე რა ვშვებით. ხო არ იმას ავქნათ კიდე, გავყოთ. არა მაგ დედას ადრე დავე. აბა რა, ძალიან ჩვეულებრივად ხალხო. აი ესე რა. ავედით 5-ზე. ავედით. ზემოდან 70 დოლარი არ გვაქვს? გვაქვს. მშვენიერი. ძალიან კაი. რა ვშვებით ჩვენ ხალხო, არ გვავიწყდება, ვალაიქებთ ამ ვიდეოს, არხსაც აუცილებლად ვიწერთ და პრომოკოდსაც აი აქედან ვიყენებთ ზერონოს, რომელსაც თუ გამოიყენებთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 10% და 50 ცენტს გავჩქობთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. ხო. ასევე გვაქვს გათამაშება, ვინც არ იცით, იმაც აყურადღებოთ. სადაც თამაშება ესეთი ოთხისკენი, ამას თესლი უკიდია. 100 დოლარს დააპოზიტებთ, ყველაში მიიღებთ მონაწილეობას, ან 400, 800, 400 და 700 დოლარის კინები თამაშდება. თუ 3 დოლარს დაადეპოზიტებთ, მარტო ამ ორში მიიღებთ, თუ 5 დოლარს დაადეპოზიტებთ, აი ამ სამში მიიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას. გათამაშების პრინციპი არის დეპოზიტის დროს იგრევე თუ ამოგიგდოთ სასაჩუქრე ყუთი, ანუ მოიგეთ, სხვანაირად ვერა, ანუ დეპოზიტის დროს ხდება, რაღაცა მერი არა. სკინ თუ ადეპოზიტებთ, ხდება სკინ რო აისახება საიტზე და თანხა აგესახებათ აქ, მაშინ რა სკინებიც იქნება გათამაშებაში, მაგიებში მიიღებთ მონაწილეობას. გისურვებთ წარმატებებს ყველას და შემდეგ ვიდეომდე კარგად ბრძანდებოდეთ ნახვამდის. პკ.